წინასაახალწლო კარნავალი გაიმართა დღეს ოზურგეთის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში. ამჯერად საახალწლო კარნავალზე დაწყებითი კლასების მოსწავლეებმა მიგვიწვიეს და ნამდვილი ზეიმი გვაჩვენეს. აცეკვებული ანგელოზები და ამღერებული მძინარე მზეთუნახავები მასწავლებელ ფერიასთან ერთად. შთამბეჭდავად შესრულებული ესპანური ტანგო პედაგოგის მონაწილეობით. ერთობლიობაში კი ბევრი სახალისო სიმღერა და ცეკვა სანტაზე ახალ წელზე, თოვლზე და კარს მომდგარ შობაზე. საშობაო კარნავალში დაწყებითი კლასის ყველა მოსწავლე და პედაგოგი იყო ჩართული, რომელსაც მუსიკის პედაგოგი კრავდა. სადღესასწაულო კარნავალის წამყვანი თოვლის გოგონა იყო სანტასთან ერთად და ეს მისია დღეს პირველ სკოლაში მოსიარული დღესასწაულის გუნდმა შეასრულა. კარნავალის ბოლოს კი სანტასთან ერთად ექსპრომტად აცეკვებული პედაგოგები ვნახეთ, რამაც ყველა კარგ განწყობაზე დააყენა. ძალიან კმაყოფილი ვარ, რადგან ხალხი წაშმიკრავდნენ და ერთად ვმღეროდით და ეს ძალიან სასიამოვნო იყო. ჩვენ წამოვადგინეთ სიმღერა თოვლის ბაბუ. მე ძალიან კარგად მომეწონა ჩემი ყველაფერი და ყველას ვუსურვებ, რომ კარგად იცეკვოს და იმხიარულოს. ძალიან მიხარია ეს დღესასწაული და ძალიან მომეწონა და ძალიან მიყვარხართ სულ ყველა. ყველას მოგილოცავთ დამდეგ ახალ წელს, შობას. როგორც მხიარულად დავამთავრეთ ჩვენ ეს წელიწადი, ისე მხიარულად მინდა დავიწყო და მთელ საქართველოს, უპირველესად ჩემს სკოლას, ჩემს ბავშვებს, ყველა ჩემ მასწავლებელს, მისი მშობლებით ვულოცავ ბედნიერ წელს. დღევანდელი დღე ვეცადე ყველანაირად, რომ ბავშვებისთვის ყოფილიყო დღესასწაული, მთელი გუნდი, აი ერთმანეთის მხარდამხარ, აი მთელი ყველაფერი ეს რასაც ხედავთ ჩვენი ხელით არის მოწყობილი და გაფორმებული. მთელი გულით გვინდოდა რომ გაგვეხარებინა ბავშვები და მე მგონი გამოგვივიდა და შედგა ეს დღე. მე ბედნიერი ვარ, რადგან ბავშვების ბედნიერ სახეებს ვხედავ. ძალიან ლამაზი დღე იყო დღეს დაწყებითების კლასების მოსწავლეებმა და პედაგოგებმა ერთობლივად მოგვილოცეს ახალი წელი. ძალიან კარგი სანახაობა, კარგი მუსიკალური ნომრები ვიხილეთ. მე მინდა მადლობა გადავუხადო ყველა მონაწილეს, ყველა მასწავლებელს, მოსწავლეს და მშობელს ასეთი ლამაზი დღისათვის და ბედნიერი დამდეგი ვუსურვო.